მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, თქვენს მენელებს, უმასი მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და დიდი პასუხისგებლობა აი ასეთ მნიშვნელოვან პროექტს წარმოვადგენდე. ეს არის საერთაშორისო დიასპორული კინოფესტივალი ქართული ფილმის აზღვებს გარეთ. პროექტის იდეა, ასე ვთქვათ, განხორციელების იდეა დაიწყო პანდემიის დროს, როდესაც ჩვენ შევქმნით პლატფორმა, სოციალური პლატფორმა ქართული ფილმის აზღვებს გარეთ, რითაც ჩვენ იმიგრანტების ერთ ჯგუფს, ჩვენს მეგობრებთან ერთად, გსურდა, რომ ხელი შეგვეწყო ახალგაზრდა კინემატოგრაფებისთვის და დამწყები კინორეჟისორებისთვის და ჰქონდა ესეთი პროექტი ტყვია, რომლის პროდიუსინგში ვიყავით ჩართული და შეძლების დაგვარად ხელი შევუწყვეთ მათ ამ ფილმის გადაღებებში. Ну, შემდეგ უკვე ეს გადაიქცა რაღაც უფრო მასშტაბურ იდეად და ამის საშუალება, ამის განხორციელების საშუალება მოგვეცა, როდესაც საგარეო საქმეთა სამინისტრომ გამოაცხადა დიასპორული ინიციატივების პროექტი და აი აქ უკვე განხორციელდა ჩვენი პროექტიც. დიდი მადლობა მათ ნდობისთვის და ხარდაჭერისთვის. ჩვენ ძალიან სასიამოვნოდ გაკვირვებულები ვართ და ვიყავით მარბეაში, სადაც ეს პროექტი ჩატარდა. მარბეა გახლავთ ისეთი საკმაოდ ცნობილი ქალაქი, კურორტი, ესპანეთის სამხრეთით ანდალუზიის რეგიონში. და როდესაც პროექტის პრეზენტაცია ჰქონდა ქალაქის ვიცე-მერმა, საერთაშორისო ურთიერთობების ხელმძღვანელმა, ქალაქმა რემი ბოლკანეგრამ თქვა, სათუ არა მარბეაში უნდა განხორციელებულიყო მსგავსი პროექტი, რადგან ამ ქალაქში 150 ნაციონალობა ცხოვრობს, თანაცხოვრობს. აქან გამომდინარე, ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ და მართლაც ვამაყობთ იმ ფაქტით, რომ ჩვენი პროექტი არა მარტო ქართულ ემიგრანტებს საერთიანებს, ქართველი ემიგრანტებისთვის და ქართული დიასპორისთვის არის რაღაც გარკვეული იდენტობის, ასე ვთქვათ, ამაღლების და ახალი თაობა, რომელიც ახლა ჩვენ მრავლად იზრდება უკვე მესამე თაობა საქართველოს საზღვრებს გარეთ, მათთვის ეს საოცრებელია, რომ გაეცნო ქართულ კულტურას, მაგრამ ამავე დროს სხვადასხვა კულტურებსაც და სხვადასხვა დიასპორებსაც ვაერთიანებთ და აი ეს ნამდვილად მისასამებელი ფაქტია, ნამდვილად აღსანიშნავი ფაქტია, რომ საქართველო არის და აღმოჩნდა სწორედ ის ქვეყანა, რომელიც გაერთიანებს სხვადასხვა დიასპორებს. არა მარტო მარბეაში და ასე ვთქვათ ანდალუზიაში და ესპანეთში, არამედ მთელ მსოფლიოში. რადგან ჩვენ როდესაც გავაკეთეთ ამის მოკვლევა ფესტივალის ასე ვთქვათ დაგეგმარების დროს, ვნახეთ, რომ დიასპორულია ესეთი ფესტივალი ძალიან ცოტა საერთოდ მსოფლიოში და თვითონ ფესტივალიც განეკუთვნება თემატური ფესტივალების ჯგუფს, კამერული ფესტივალების ჯგუფს და მე მინდა აქვე აღნიშნო, რომ წელს ედინბურგის ცნობილ საერთაშორისო კინოფესტივალზე ერთი სექტორი მიძღვნილი იყო დიასპორული ფილმებისთვის. ექვთი მეხთვის კაცი, რომელიც არჩეულებად გამოხატავს საქართველოს ისტორიას და ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისი ჩვენება. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან დიდი ეფექტი ჰქონდა ტურისტული ფილმების სექტორს. აქვე აღნიშნავ, რომ წელს 28 სექტემბერს წალტუბოში გაიხსნა ესეთ პირველად საქართველოში ექსკლუზიურად ტურისტული ფილმების ფესტივალი. ტურისტული ფილმების ფესტივალი საერთოდ სიახლე აღმოჩნდა საქართველოსთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა არიცოდა ამის შესახებ. უბრალოდ ძალიან ბევრი ფილმები მომრავლდა, ბევრი ბლოგერები არიან საქართველოში, როგორც ჩამოსვლელი, ასევე ადგილობრივები, რომლებიც იღებენ ასეთ ტურისტულ ფილმებს სხვადასხვა რეგიონებში.
და სოფიოში კი არსებობს ეს ძალიან სერიოზული უკვე დიდი ხნის დამკვიდრებული და ეს აქტუალური პლატფორმა, როგორც ტურიზმის ვიდეო მარკეტინგის ინდუსტრია და ტურისტული ფილმების ფესტივალებით, აი სწორედ ამ ინდუსტრიის ნაწილია, რომელიც გამოავლენს ყოველ წელს საუკეთესო ტურისტულ ფილმებს, რომელიც პოპულარიზაციას უწევს სხვადასხვა ტურისტულ მიმართულებებს, დესტინაციებს, როგორც უწოდებენ სხვადასხვა ტურისტულ სერვისებს და პროდუქტებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ როგორც ტურიზმის ქვეყანა და ერთ-ერთი უნიკალური ქვეყანა მისი ტურისტული მიმართულებებით თუ ტურისტული პროდუქტებით, აუცილებლად საჭიროება იყო და დროული ჩვენს ქვეყანაშიც ჩატარებულიყო მსგავსი ფესტივალი. პირველად ეს პირველი ფესტივალი ჩვენ გავხსენით წალტუბოში, რისთვისაც უმეტეს მადლობა მინდა გადავუხადო წალტუბოს მუნიციპალიტეტს, წალტუბოს მერს ბატონ გენადი ბალანჩივაძეს და ასევე უდიდესი მადლობა მინდა გადავუხადო წალტუბოს მაჟორიტარ დეპუტატს, დიასპორის კომიტეტის, დიასპორის საკითხთა კომიტეტის წარმომადგენელს ბატონ გივიჭიჭინაძეს, რომელიც აი უპირობოდ დაგვიდგა გვერდზე და ნამდვილად მოეწონა და მხარი დაგვიჭირა ამ იდეის განხორციელებაში. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ სულ პირველად 2 წლის წინ დაახლოებით, აი როდესაც ეს იდეის დონეზე იყო, ჩვენ ქონდა გასაუბრება ხელისუფლების წარმომადგენლებთან და ხარ დავასახელებ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ და ნამდვილად მოვა იმის დრო, რომ ყველას პირადად მოხდით მადლობას და საჯაროთაც მათი მხარდაჭერისთვის. ეხლა რაღაცნაირად გადავაბი ერთ მეორეს, მაგრამ მე მგონი რაღაცნაირად კარგად გამოვა ეს ამ ორი ფესტივალის სინთეზი. აქედან გამომდინარე, ეხლა მესამე საკითხსაც შევეხები. რაც შეეხება ტურიზმის ვიდეო მარკეტინგის ინდუსტრიას, ჩვენ ფიქრობთ, რომ სულ სხვა ფაზაში შევიყვანოთ ეს, ასე ვთქვათ, ეს თემა საქართველოში. და ჩვენ უკვე 2 წელია ვმუშაობთ ევროპულ გრანტზე 5 ქვეყანასთან ერთად და სწორედ 8 ნოემბერს, როდესაც გაიცა საქართველოს ევროკავშირის წევრობაზე რეკომენდაცია, მოაწერეთ ხელი დეკლარაციას აი ამ ევროპული გრანტის განხორციელებაზე. და ძალიან მალე იანვრიდან ჩვენ უკვე დავიწყებთ ამაზე მუშაობას, რომლის დეტალებსაც ძალიან მალე გაგაცნობ. რაც შეეხება ჩვენს ევროპულ პროექტს, ჩვენი პარტნიორები არიან ისეთი ევროპული ქვეყნები, როგორიცაა ნიდერლანდების სამეფო, ესპანეთი, სლოვენია, ხორვატია და ჩვენ საქართველო. პროექტი ისახავს ახალგაზრდა ნიჭიერი თაობის და ახალგაზრდების ხელშეწყობას კონკრეტულ რეგიონში. ჯერ არ დავასახელებ, ჩამოყალიბდება კრეატიული არტლაბი, რომელიც ითანამშრომლებს სხვა ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან. დეტალებს უფრო მოგვიანებით და ძალიან მალე გაგაცნობთ. უმასპინძლობა.